დიახ, მეგობრებო, ეთერში გადაცემა დამზადებულია საქართველოში, გადაცემა ყოველ ოთხშაბათს გადის ეთერში, დღესაც არ არის გამონაკლისი და მეტიც დღეს ბევრისთვის მონატრებული სტუმარი მყავს, ადამიანი რომელიც არის იმ რიცხვში, იმ მომღერლების რიცხვში, რომელთა სიმღერებს მე პირადად ვუსმენ, ანუ ყოველას რა თქმა უნდა არ უსმენ და ეთერში მუშაობის დროს მიწევს მოსმენა, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს არის ადამიანი, რომლის სიმღერებიც ხშირად მანქანაშიც ჩართული მქონია და ყოველთვის რაღაც ახალს გთავაზობს და სიამოვნებით შეიძლება ადამიანმა მოუსმინოს. მოკლედ, ბევრი რომ არ გავაგრძელო, ეს არის დათო ხუჯაძე. აი, გოგონებმა განსაკუთრებით დაცქვით ეს ახლა ყურები. მოგესალმები, დავით. მოგესალმები, დიდი მადლობა ასეთი კარგი და თბილი წარდგენისთვის. გაიხსენოთ ჩემთვის თუ ჩემს სიმღერებს უსმენ. აუცილებლად, იმიტომ რომ ჯერ კიდე დაწყებული ყველაზე სიმართლე გითხრა, ყველაზე გაღიარე როგორც მომღერელი, როცა მოვისმინე, არ მინდა რომ გული გატკინო. რაღაც ისე იყო გარტყმული, ცუდად რომ ვთქვა, ძნობებზე ეს სიმღერა, რომ ალბათ ბევრი გავარტყი, ესე იგი ალბათ მე თვითონაც ეგ დღეში ვიყავი ალბათ მაგ დროს და დათო ხუჯაძე სხვადასხვა პირველად არის ჩვენს გადაცემაში სტუმრად და დათო უბრალოდ ისე არ მოსულა, გვაქვს მიზეზი შეკრებისა, ეს არის მისი კონცერტი, რომელიც იგეგმება 26 თებერვალს რუსთაველში და ეს არის სოლო კონცერტი, როგორც მე ვიცი დათო. კი, ეს არის სოლო კონცერტი, როგორც ეს არის საქველმოქმედო სოლო კონცერტია, ეს კეთდება საქართველოს სოლიდარობის ფონდთან ერთად კეთდება. აჰა. ლეიკემი დაავადებული ბავშვებს ეხმარებიან. ვაკეთებ სოლო კონცერტს იმიტომ რომ მე პრინციპში 10 წელი და მე მგონი მეტიც კი არ მქონია საქართველოსში ხედავ სოლო კონცერტი, როგორც ასეთი. ასეთი მასშტაბის, იმიტომ რომ აქ ეს კეთდება რუსთაველის თეატრში, უფრო კონსერვატული იქნება სავით, მაგრამ პრინციპში სიმღერები იქნება ნაირნაირი, იქნება მე მთელ ამ ჩემ პროგრამაში მეხმარება მშვენიერი ჯგუფი, არის გუფილენდი, ალბათ ყველა მის ჯგუფი. ხო, ან ცოცხალი აკომპანიმენტი იქნება. აბარა ბუნებრივია, ცოცხალი იქნება ყველაფერი და კიდე იქნება იმის გარაშე, არ შეიძლება რომ ახლა 4 წელი ვიყავი ჯგუფ სახეში და ანუ ერთად ვიყავი ჯგუფის სახე და მე ვთვლი რომ ამ ჯგუფმა თავისი კმედებებით რაღაც ეპოქა შექმნა თავისი ისტორიით და არ შეიძლება რომ თქვა ის სიმღერებს არ შევასრულო, ხო, ასევე იქნება ფორშკიძეც და ალბათ 2-3 სიმღერას ვიმღერებთ ერთად იმ ძველი რეპერტუარიდან, მაგრამ ეს იმიტომ რომ ჩვენ კიდე რაღაცა სიურპრიზ გვეგმავთ ალბათ მაისისთვის და თუ გამოგვივიდა ალბათ იქაც ზამხიერულობა იქნება, გვინდა რომ ეს სახის ერთ-ერთი კონცერტი გავიხსენოთ და გავიმეოროთ ეს 15 წლის წინ ასას ვაკეთებთ, ალბათ მეტი წლის წინ ალბათ. არა, 15 წლის წინ ასას ვაკეთებთ. დათო, 15 წლის წინ იყავით პატარა ბიჭები, შეიძლება ასე ვთქვათ და ეხლა უკვე კაცები ხართ და ხო, ეხლა უკვე ასაკში ვართ, კი, ბუნებრივია. ასაკში ვერ ვიყავ, და გეთახვა, მაგრამ ესე იგი, მოდი დავიწყოთ იქიდან. საერთოდ სახემდე რა ხდებოდა შენს ცხოვრებაში და როგორი შეხება ხდებოდა? სახემდე ჩემთან, არა, ნუ მე მასერო დავიწყოთ, ძალიან დიდი ხანია, ალბათ 9 წლიდან უკვე ამ სფეროში ვარ, აი დაიდან იყო, ხო? არა, 9 წლიდან არ ვღეროდი, მე უკრავდი 9 წლიდან, ბას-გიტარისტი ვიყავი. ეს რომ დავიწყოთ, აი თუ გახსოვთ, იყო ასეთი ანსამბლი ლახტი. დიახ, რა თქმა უნდა. არცემაში შეხვალელობით. მან ვიყავდი, იქ უკრავდი, ხო? ანუ პირველი ის ვიყავი თაობა, იქ უკრავდი. მე ვიყავი საბავშვო ანსამბლი იყო კიდე ჩიკორი. დიახ. ეს უკვე ალიკა კილაძის ხელმძღვანელობა, ანუ ჯაზკურალი რო იყო ერთ-ერთ საქართველოში, ის იმისი იყო, კილაძის იყო. მანაც გამზარდა პრინციპში როგორც ბასისტი ჩავამაყალიბა და უკვე სიმღერა სამეცნიერო ჩავაბარე მაგ პერიოდში უკვე გავანებეთ თავი, მაგრამ აი მე დავიწყე სიმღერა მე და მიკამ. აი ცხელ ლაპარაკობდით. მე და მიკამ დავიწყეთ, მე ვიყავი ალბათ ერთი 17 წლის და მიკა იყო 16 წლის ალბათ რა. და იმ პერიოდში დავიწყეთ. ანუ გარდატეხის ასაკის მერე როცა ხმა უკვე შედარებით ჩამოყალიბდა. ხო, პრინციპში არც მიგძვნე ეს გარდატეხის პერიოდი რაღაცა ახლა. ანუ ესეთი მომზადება მე არ მქონდა მაინც და მე გავიმარჯვე, მე ფესტივალი იყო ასეთი გულანშარო აქ. იქ გავიმარჯვე და უკვე იქ კონტრაქტით მუშაობდი, უკვე ვიყავი 17 წლის. მაგრამ როგორც მომღერალი მუშაობთ კონტრაქტი, მაშინ ერთად ვიყავ, მაშინ მაგ კომპანიაში ვიყავი, მე ვიყავი, კონტრიზე იყო მაშინ კიდე მიკაც იყო, გიორგი ცავა იყო კიდე. აუცილებლად უნდა გიყვარი სამედიცინო ახსენე, შენ პროფესიით ვინ ხარ? პროფესიით ხარ, მე ვარ ჟურნალისტი. და სამედიცინო რაშუა? გამომაგდეს მეოთხე კურსი და გამომაგდეს, ვერ დაამთავრე. ხო, ნუ ფესტივალზე დავდიოდი ხარ. მედიკოსი არ შედგა შენგან, გასაგებია. არა, ეს ისეთი პროფესიაა, რომ მანდ უკვე დელეტანტობა არ შეიძლება. არ შეიძლება. მთელი დრო მაგას უნდა დაუთმო და მე რატომღაც სიმღერა მომინდომე უფრო და ამის გამო